საქართველოში სამთო სათხილამურო სეზონი ოფიციალურად გაიხსნა საზეიმო ღონისძიებებითა და ორი ახალი საბაგიროთი ხვდება სეზონს გუდაურით. შალვა სუმბაძე გვიერთდება ამ ადგილიდან პირდაპირ ეთერში დეტალები შალვა გისმეთ. Sub ramdeni metutistin dastrul da oficialuri gaxni ceremonia romel sa cestreboda economici sa dam gradigan uitare bis ministri manushual od moina hula is infrastructura romelit bolo period ci moet rom isargevla sabagirotits da tavad ga esa ubra adgilze mosul dam sonebleps da gaats no isia hlebi romlebits cel sakcha mosul momhmarebleps turistebs da hteba tam shemtkhovashi am sabagiros momhmarebleps akhali sabagiro aris 7 kilometris sig გრძის ახალ გზას ამატებს ეს ორი საბაგირო უკვე არსებულს და მას აქვს 1800-დან 2400 პირამდე გამტარობა რაც ძალიან ზრდის აქ დამსვენებლების რიცხვს ვინაიდან დატვირთულ დღეებში საკმაოდ დიდი რიგები იყო ხოლმე საბაგიროსთან და შესაბამისად უკვე ახალი ტრასების დამატებით და ახალი ტერიტორიების ათვისებით ეს პრობლემა მოიხსნა ჩვენ ვესაუბრეთ ადგილზე ჩამოსულ დამსვენებლებსაც რომლებიც ამბობენ რომ დასვენებისთვის ყველაფერი მათ შორის ტრასები არის იდეალურ კონდიციაში დღეისათვის გუდაურში მოგახ 76 კილომეტრი ახალი მაღალ დონეზე მომზადებული სასრიალო ტრასა, როცა ჩვენ მქონდა 25 კილომეტრი მხოლოდ და ყოველ წელს ხელისუფლება გააგრძელებს ინვესტირებას იმისთვის, რომ ფართოვდებოდეს შესაძლებლობები ჩვენს კურორტებზე, მაგრამ ამასთან ერთად სერვისების გასაუმჯობესება, მოდერნიზაცია მოხდა ყველა არსებულ საბაგირო გზის, მათ შორის ინფრასტრუქტურის, რომელიც დაკავშირებულია იგივე საბაგიროებთან, მიღწევაზე, ბილეთების გატარებაზე, ტრასების მომზადებაზე, ახალი სატკეპნი მანქანები, ახალი სამაშველო კორპუსი. დღეს ოფიციალურად გაიხსნა 2023-2024 წლის სამთრის სეზონი გუდაურიდან, სადაც განახლებული ინფრასტრუქტურით ხდებით დამსვენებლებს, მოგზაურებს. Შეინიშნება ძალიან ბევრი უცხოელი, საერთაშორისო მოგზაური თხილამურობენ, სრიალებენ ტრასებს. საღამოს კი შესაძლებლობა ექნებათ, რომ კონცერტს დაესწრონ, ცალკე საბავშვო სივრცე გვაქვს მოწყობილი. უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად ყველა სამთო სათხილამურო კურორტზე დღეს გაიხსნება სეზონი. განწყობა ძალიან კარგი არის, წელს ხა პირველად დავდიო, ჯერ არ ყოფილა, მაგრამ ჩემი მეგობრები იყვნენ ხა ويكენდზე ამოსულები და როგორც ვიცი, ყველაფერი მზად არის და წინა წლისგან განსხვავებით კარგი კონდიციებია თოვლის კუთხით და ტრასებიც კარგად არის გაკეთებული. აქ ჩემს ქმართან და შვილებთან ერთად ვიმყოფები. საქართველოს სათხილამურო კურორტი ძალიან ლამაზია. აქამდე აქ არასოდეს ყოფილვართ. ჩვენ გვინდოდა რომ რაღაც ახალი გვენახა და გადავწყვიტეთ აქ მოსვლა. არაჩვეულებრივი სეზონია იმისთვის რომ აქ ჩამოხვიდეთ. Მიუხედავად იმისა, რომ საბაგიროთი სარგებლობა დამსვენებლებს აქ შეეძლოთ ერთი კვირის წინაც, მაგალითად სეზონი ოფიციალურად დღეს გაიხსნა, ეს არ ეხება მხოლოდ გუდაურს, სეზონი ოფიციალურად გახსნილია ზამთრის ყველა კურორტზე, ეს ეხება როგორც მესტიას, ასევე გუდაურს, ბაკურიანს და გოდერძის. Მადლობა, ეს შალვა სუმბაძე იყო.